აი სამი ფრაზა, როგორ შეგიძლია თქვა იტალიურად ეს ჩემთვის არ არის. როცა ფიქრობ, რომ რაღაცას ვერ აკეთებ. Non è per me. Non è per me. სიტყვა სიტყვით ნიშნავს ჩემთვის არ არის. მეორე. Non fa per me. Non fa per me. მესამე. Non è cosa mia. Non è cosa mia. სიტყვა სიტყვით ნიშნავს ეს ჩემი რამე არ არის. მალე გამოიყენე ეს სამი ფრაზა და მომწერე პირადში, რომ მეტი გაიგო ჩემს გაკვეთილებთან დაკავშირებით. გელოდები.